ბაბა ყურადღებით ცულელო? ახლა გაიგებ რა სიჩნევს იყო გმირი. მხოლოდ შენ შეგიძლია ჩემი გადარჩენა. ოჩა, მეგობრებო. ვეღარ ვიტან ამ ნამცხრებს. დავიღალე ამდენი გადარჩენით. მე შემიძლია ვიყო გმირი. საკმარისია. არ მეყვირას აპირებ? სამოგზაუროდ მივდივარ, რომ ცხოვრებაში რაღაცას მაინც მივაღწიო. ეცა ჯისახში ექნება. ვინახავ. შენი საერთოდ სპექტაკლში რო თამაშობ და ნამსხვრებს რო გაზალენ სახეში. მე დიჯეი დოგი დოგი ვარ. და მეგობრები მეძახიან, თუმცა მეგობრები არ მყავს. არ გინდა რომ შემომიერთდე? გონი ამ საწყელს მართლა რაღაცა ჭირს. გეთით ქოს ვიღაცები თოჯინებს იპარავენ. მამამია! მაგად გადასარჩენად ვერ გამო. აი ახლა კი იმპროვიზაციის დროა. ეგ რანაირი გეგმა? დავიწყო. დოი დავსვამდები. შენი ფანტაზიით შეგეძლიათ მთებიც კი გადათქო. შენია, შენი მეგობარი ვარ, ხელი მომკიდე და მომენდე. DJ Doggy Dog.